გამარჯობათ. ამ ვიდეოში წარმოგიდგენთ აპლიკაციას MP3 cutter and ringtone maker. აპლიკაციის საშუალებით თქვენ შეძლებთ სასურველი აუდიო ფორმატის დაჭრას. მის გამოწერა თქვენ შეგიძლიათ Play Store-დან. ამ გვერდის ლინკს მოყოლებ ამ ვიდეოს ქვემოთ. ვებგვერდის გასწვრივ იქნება ლინკი და ლინკზე დაჭერის შემთხვევაში გადახვალთ ამ გვერდზე. ამ შემთხვევაში გადმოწერილი მაქვს და აქ არის ორი ღილაკი, uninstall და open. თქვენთან იქნება install ღილაკი და მას დაჭერის შემთხვევაში გადმოიწერთ ამ აპლიკაციას. კარგი, დავიწყოთ. აქ გვაქვს ლოხილოთ მისი იკონი ეს გამოიყურება და გავუშვით. მისი შიგთავსი ანუ ვიზუალური მხარე ეს გამოიყურება Ringtone მუსიკის დაჭერის შემთხვევაში ავიჩიოთ სასურველ აუდიო ფაილს ანუ სასურველ მუსიკას და უკვე დავიწყოთ სასურველი ადგილის ამოჭრა. კარგი აქვს სასურველი დროის დაყენება. მაქაუჩეთ ნებისმიერ მაგალითად 30 წამიდან რო იყოს 1 წუთამდე ეს. აქ შეგვიძლია ჩავთვალოთ და შევამოწმოთ. მოდი ესე იყოს და აქ აქვს ასევე ღილაკი save ვაჭერთ მასზე. ლიშდეგადაც შეინახავს უპრობლემოდ აქვს ასევე ღილაკი save და მისი ნახვა ჩვენ შეგვიძლია ფაილ მენეჯერში. შენ უნდა შევიდეთ მედიაში აუდიო და აქ აქვს ringtone. აქ მაქვს რამოდენიმე მუსიკა დაჭრილი, როგორც ხედავთ. და ვიჩვენოთ ეს. როგორც ხედავთ, პრობლემად მოიჭრა. მოკლედ, ვიდეო დასრულებულია. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. ნახვამდის.